Amiga? Oh my God! გამარჯვებული გახდა ნომინაციაში. გამარჯვებული გახდა ნომინაციაში. გამარჯვებული გახდა ნომინაციაში. გამარჯვებული გახდა ნომინაციაში. არ გეგონოთ შერიგდნენ. ერთად მხოლოდ ნანუკა შოუში მოვიდნენ. ხათა შენს ყველა ცდილობს რომ შეგვარიგო. ჯერჯერობით არ არის არ გამოსული. გინდა თქვენი გულისთვის გავიხდი გოგოებო. შენ რო გაუბრაზდე ახლა თვეებში რო უწუდე ნუ ახლა. მოკითხები. კოცნი ტებს. ყოველს ვულოცავ ახალ წელს. აი. და სიურპრიზები. ყველაფერი კი ზღაპრით დაიწყება. იყო და არა იყო რა. მე ოჩო პიტრე ვარ. გადაცემას უყურად ბოლომდე. თავარი სიურპრიზი სწორედ გადაცემის ბოლოს გელოდებათ. ნანუკა ჟორჟოლიანის შოუ. ყოველ სამშაბათს საღამოს 10 საათზე.